Dialogi 2022 საერთაშორისო ფორუმის ფარგლებში პანელური შეხვედრა გაიმართა. ღონისიებას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, ისინი ახალგაზრდა მონაწილეებს დასმულ კითხვებზე პასუხობდნენ. პანელურ დისკუსიაში ასევე ჩართულნი იყვნენ ახალგაზრდები ევროსაბჭოს წევრი 13 ქვეყნიდან. მათ წინასწარ ჩაუტარდათ ტრენინგები ისეთ საკითხებზე, როგორიცაა ახალგაზრდების ჩართულობა ადგილობრივ და რეგიონულ დონეზე, მათი როლი და პასუხისმგებლობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ფორუმი ევროსაბჭოს კამპანიის ახალგაზრდა და აცოცხლებს დემოკრატიას, დემოკრატია აქ, დემოკრატია ახლა ფარგლებში ჩატარდა. მიზანი ახალგაზრდული პოლიტიკის კონცეფციის განხორციელება და ახალგაზრდების ჩართულობის გაძლიერება. აჭარის ახალგაზრდობის ცენტრი აგრძელებს საერთაშორისო პროექტების განხორციელებას და მორიგი ღონისძიება, რომელიც შედგა და 4 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, ეს იყო ახალგაზრდული საერთაშორისო ფორუმი, სადაც 13 სხვადასხვა ქვეყნის ახალგაზრდა შეიკრიბა და ევროპის საბჭოს წარმომადგენლებთან ერთად მსჯელობდნენ იმ სიახლეებზე, იმ გამოწვევებზე, რომლებიც დგას ახალგაზრდების მიმართ, მსჯელობდნენ იმ ახალი პროექტების შესაძლებლობებზე, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ დაინერგოს იმისთვის, რომ უფრო მეტ ახალგაზრდას ჰქონდეს შესაძლებლობა, მათ შორის ჩვენი რეგიონიდან, ჩვენი ქვეყნიდან იყოს ინტეგრირებული საერთაშორისო ასპარეზზე, თქვას თავისი სიტყვა დემოკრატიის მშენებლობის გზაზე და თქვას თავისი სიტყვა ჩვენი ქვეყნის უკეთეს მომავალში. დიალოგი 2022 ეხება ისეთ კამპანიას, რომელიც სამომავლოდ ჩვენი ქვეყნისთვისაც და ჩვენი ახალგაზრდებისთვისაც მნიშვნელოვანია. ღონისძიების მთავარი მიზანი არის ის, რომ შეიქმნას პლატფორმა, რომელიც უფრო გაამყარებს და უფრო გამოვითარებს ამ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან ურთიერთობებს. ეს ფორუმი საშუალებას გვაძლევს, რომ კიდევ უფრო გავიხსნათ, აღმოაჩინოთ ახალი უნარჩვევები, დავიხვეწოთ და მომავალშიც დამეხმარება აუცილებლად ამ დღეების განმავლობაში შეძენილი გამოცდილება.